შუადღემშვიდობის კვირის განმავლობაში როგორც ყოველთვის არაერთი ცრუ და გადაუმოწმებელი ინფორმაცია გავრცელდა, თუმცა ტრადიციულად ჩვენ მოგიყვებით ამბებს, რომლებიც საზოგადოების დიდმა ნაწილმა დაიჯერა. ვაქცინაციის შედეგად ადამიანების დაჩიპვასთან დაკავშირებით დეზინფორმაცია არწყდება. კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრის გამო ჩვენიდან დღემდე ამ თემაზე არაერთი ყალბი ამბავი მოგვისმენია, თუმცა ამჯერად ბოლო დღეებია სოციალური ქსელი მოიცვა ვიდეომ, სადაც ერთ-ერთი უცხოელი ქალბატონი მაგნიტის მეშვეობით ცდილობს დაგვაჯეროს, რომ თითქოს აცრის დროს ჩვენი კანის ქვეს ჩიპს ამონტაჟებენ. თავდაპირველად ნახოთ ეს ვიდეო და შემდეგ გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი. And there it is. Come closer. Stick into my arm. That's where I got the shot. And here's the magnet on the arm. I didn't get the shot. ფაქტ მეტრზე დაყრდნობით ამ ვიდეოში რამდენიმე საეჭო გარემოება იკვეთება. პირველი ის, რომ უცნობია არის თუ არა ეს ქალბატონი საერთოდ ვაქცინირებული და ასევე გაურკვეველია ისიც თუ რა უჭირავს მას რეალურად ხელში. გარდა ამისა ცნობილია, რომ კორონავირუსის საწინააღმდეგო არც ერთი ვაქცინა არ შეიცავს ლითონს. ერთადერთი ჩინური ვაქცინების შემადგენლობაში ვკითხულობთ, რომ ის შეიცავს ალუმინის ჰიდროქსიდს, თუმცა მოგესწრებათ, რომ ალუმინის მაგნიტი არის იტავს. შესაბამისად მარტივია მიხვდეთ, რომ ეს ამბავი ყალბია, გარდა ამისა ოფიციალური ინფორმაცია ჩვენს ქვეყანაში 100,000-ზე მეტი ადამიანია აცრილი კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით და შეგიძლიათ ეს ყველაფერი საკუთარ თავზე გადაამოწმოთ და დარწმუნდებით, რომ ეს ქალბატონი, რომელიც ამ ექსპერიმენტს სოციალური ქსელის მეშვეობით თავაზობს, ყალბია და დარწმუნდებით, რომ ის მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოების დაპანიკებას ემსახურება. NASA-ს ასტრონომებმა ღვთის სასუფეველი აღმოაჩინეს. ნახეთ, სათხდებიან ადამიანები გარდაცვალების შემდეგ. ეს მორიგი ყალბი ამბავი გახლავთ, რომელიც ინტერნეტ სივრცეში პერიოდულად ჩნდება. სტატიაში ვკითხულობთ, რომ კოსმოსში აღმოჩენილი უზარმაზარი ქალაქი, რომელსაც ღვთის სასუფეველი უწოდეს, გასაიდუმლოებული იყო, თუმცა მას შემდეგ, რაც ფოტოები გერმანულ სამეცნიერო ჟურნალში გამოქვეყნდა, მისი დამალვა უკვე შეუძლებელი გახდა. სინამდვილეში ეს ამბავი ჯერ კიდევ დაახლოებით 25 წლის წინ ერთ-ერთმა ამერიკულმა გამოცემამ გამოიგონა, რომელიც სხვადასხვა ენაზე ითარგმნა და დეზინფორმაცია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში გავრცელდა. სტატიას თან დაურთეს გაყალბებული ფოტოები, რომლებიც სრულ ინფორმაციის შემქმნელებმა ფოტოშოპში დაამუშავეს. მაგალითად, მსგავს სტატიებში გამოქვეყნებული ფოტო, რომელზეც ვითომ გალაქტიკის ცენტრში თეთრი ფერის შენობები ჩანს, უბრალოდ კარგი მონტაჟის შედეგია. ნამდვილ ფოტოზე მსგავს ვერაფერს ნახავთ და უფრო მეტიც, NASA-ზე დაყრდნობით მასზე არა ღვთის სასუფეველი, არამედ ეგრეთ წოდებული თავკომბალის გალაქტიკის კუდია ასახული, რომელიც მეცნიერებმა 2002 წელს შერიშნეს და ის დედამიწისგან დაახლოებით 400 მილიონი სინათლის წლითაა დაშორებული. ასე რომ თუ კი კვლავ შემოხვდებათ მსგავსი სტატიები, ნუ დაიჯერებთ, რადგან ის სავარაუდოდ მხოლოდ და მხოლოდ საიტებზე ვიზიტორების გაზრდას ემსახურება. სამედიცინო თაღლითობა ინტერნეტ სივრცეში გრძელდება. ალბათ ყველას კარგად გახსოვთ, როდესაც ამ რუბრიკის მეშვეობით მოგიყევით მედიკამენტზე, რომელსაც დიაბეტის მქონე პაციენტებს თავაზობენ. სტატიის ავტორი, გარდაცვლილი ადამიანებითა და გამოგონილი პერსონაჟები ცდილობდა დავერწმუნებინეთ, რომ ამ პრეპარატის მიღების შემთხვევაში დიაბეტისგან 96%-ით განვიკურნებოდით. საინტერესოა, რომ მას შემდეგ, რაც ჩვენს მიერ მოპოვებული ფარული სატელეფონო ჩანაწერი ეთერში მოხვდა და საზოგადოება საშიში მედიკამენტის შესახებ გაოფრთხილეთ, სტატიები ინტერნეტ სივრცეში გაქრა. რამდენიმე დღის წინ კი ახალი გამოგონილი პერსონაჟებითა და განახლებული ყალბი ინფორმაციის შემცველი სტატიებით სოციალურ ქსელში ისევ გამოჩნდნენ. თაღლითური სქემის ავტორები მეტი დამაჯერებლობისთვის ამჯერად რუსთავიორის ლოგოს იყენებენ. სტატიაში კი მედიკამენტს რეკომენდაციას ვინმე ჯანო შუშანია უწევს, რომელიც 2017 წელს გარდაცვლილი მედიცინის მეცნიერებათა დოქტორის, აკადემიკოს ფიდონ თოდუას ფოტოთია წარმოდგენილი. მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენებთ, რომ ეს ინფორმაცია ყალბია, ჩვენს მედიკამენტი სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სააგენტოსთან გადაომოწმეთ. ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ამ თემაზე მუშაობდით და მინდა გითხრათ, რომ ეს პრეპარატი საქართველოში საერთოდ რეგისტრირებულიც კი არ გახლავთ. შესაბამისად, მარტივია მივხვდეთ, რომ საქმე თაღლითობასთან გვაქვს და ჩემი რჩევა იქნება და კიდევ ერთხელ გავფრთხილებთ, რომ ნუ გამოიწერთ ამ მედიკამენტს და ნუ ჩაატარებთ საკუთარ თავზე ექსპერიმენტებს, რადგან გაურკვეველია, თუ რა შედეგს მოგვიტანს მსგავსი პრეპარატების მიღება.
რამდენიმე დღის წინ ალერგოლოგ იმუნოლოგის ბიძინა კულუმბეკოვის ინტერვიუ, რომელიც რუსთავიორის გადაცემა დღის კურიერში შედგა, სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოებმა დამახინჯებულად გაავრცელეს. თუ აცრის შემდეგ ტემპერატურა დაფიქსირდება, მამაკაცის განაყოფიერების უნარი მოიკოჭლებს. ბიძინა კულუმბეკოვი ამ მანიპულაციური სათაურით სტატიები სოციალურ ქსელში ალბათ თქვენც ნახეთ, თუმცა ის კონტექსტიდან ამოგლეჯილია და მკითხველი შეცდომაში შეყავს. გთავაზოთ ინტერვიუს ამ მონაკვეთს და თავად მიხვდებით თუ რას გულისხმობდა ექიმი. ნებისმიერი გრიპის ვირუსის შემთხვევაშიც კი, ან ნებისმიერი სხვა ვირუსი იქნება, თუ ტემპერატურით მიმდინარე დაავადება, აი ამ დროს სპერმატოზოიდების ფუნქცია დაახლოებით 2-3 კვირის განმავლობაში, ისინი ძალიან თერმოლაბილური, ასე ვქოთ, უჯრედები ადამიანის ორგანიზმის ქვეითდება. შესაბამისად, 2-3 კვირის განმავლობაში ნებისმიერი სიცხის გადატანის შემდგომ მამაკაცის განაყოფიერების უნარი ცოტა მოიკოჭლებს, თუ შეიძლება ასე ითქვას, და არ არის ისეთი, როგორიც იყო ავადობამდე. ამიტომ თეორიული შანსი იმის, რომ ვაქცინის გაკეთების შემდგომ თუ ტემპერატურული რეაქცია გაუფიქსირდა, რაც დაახლოებით 30-40%-ში ხდება ხოლმე, ზოგჯერ პირველ დოზაზე გააჩნია ვაქცინის სახეობა, ზოგჯერ მეორეზე, შეიძლება ტრანზიტორული წარმავალი ორკვირიანი დაქვეითება იყოს, ასე ვთქვათ, სპერმატოზოიდების ფუნქციის. ეს კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, არ ეხება ვაქცინას, უბრალოდ ტემპერატურული რეაქციაზე ვსაუბრობ. გრიპის ვირუსით იქნება ეს, სინციტიალური ვირუსით თუ რინოვირუსით გამოწვეული, ამას მნიშვნელობა არ აქვს. თუ სხვა ტეტანოსის ვაქცინით თუ სოფით, ეს არის დროებითი ტრანზიტორული წარმავალი და ყველაფერი საწყის პოზიციას უბრუნდება, როგორც კი ეს ასე ვთქვათ, დრო და პერიოდი გაივლის. ასეთი იყო კვირის ყალბი ახალი ამბები მე ამ რუბრიკით. მომდევნო სამშაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. დიდი მადლობა უჩას ტრადიციულად, რომ გვამეცადინებს და გვასწავლის, თუ როგორ გავარჩიოთ ყალბი ინფორმაცია რეალობისგან და არ აღმოჩნდეთ აი ამ მახეში.